სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ექვსი ოჯახი მერიისგან დახმარებას ითხოვს. სოციალურად აუცილებლობს უფასო სასადილოებით სარგებლობას ურთ, თუმცა მიმართვაზე უარსეუბნებიან. ისანი სამგორის გამგეობის პასუხი ასეთია: გაჭირვებულები უფასო სადილს მაშინ მიიღებენ, როდესაც რომელიმე ბენეფიციარი გარდაიცვლება. აი ჩვენი პორცია. ულობა. ეს უნდა ვიკმაროთ ორი დღე, 4 ადამიანმა. ამას რომელი იკმარებს? ერთი პური. ეს ადამიანები თავს უმისამართო თბილისელებს უწოდებენ. ზემო ფონიჭალაში ყოფილი სახმართველობის ავარიულ შენობაში 6 ოჯახი 2008 წლიდან ცხოვრობს. პრეზიდენტმა რო გამოაცხადა, ვიცო სახკარო ხალხია, შევიდეს. ფუჩაში ვათენებდი სადგურზე, როსთავაზე პარლამენტის შენობის წინ, წვიმაში უბედურობაში. და ომი რო დაიწყო, მერე შემოეთაკა. და ცხოვრობთ ესე. გაჭირვებულა, როგორც გარანტაცვის სახეჭვებს. ექვსივე ოჯახი უფასო სასადილოში იკვებება, სადაც ორ სულზე მხოლოდ ერთ უფასადილს იღებენ. მერიასა და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა პირობების გაუმჯობესება და საცხოვრებლის დაკანონება დღემდე ვერ შეძლეს. დახმარებისთვის საერთოდ საცხოვრებელზეც და ყველაფერზე მოკლედ ალბათ ჩვენი განცხადებები დასტადასტა ალაგია იქ გამგეობაში გინდათ, მერიაში გინდათ თუ სუყველგან, მაგრამ იქნება, იქნება გვეუბნებია. როდის იქნება? როცა მოკვდები, მაშინ იქნება ალბათ. ხო და მე აღარ მინდა, არც სიკვდილი მინდა და არც იმათი საჭმელი. გამგეობაში ვიყავი, ერთი ქალბატონი ლუბა იქა, სოციალურ განყოფილებაში. მე რომ მივედი უთხარი, ასე ორი ადამიანის პულოფას ვიღებ. 4 სული ვარ ოჯახში. რა ვქნათ? ქემშენის ვიხოცებით, კაცო, ფეხზე ვეღარ ვდგებით. სანამ ვინმე არ მოკვდება, ვერ ჩაქსვამთ. ისანი სამგორის გამგეობაში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან შესახვედრად ვერ მოიცალა სოციალური განყოფილების წარმომადგენელმა ლუბა ნასხაიძემ. გამგეობიდან თბილისის მერიაში გადაგვამის სამართეს, მერიაში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ გააკეთებენ.